Ganci. Gada Arcens Tuara, Ertia Național Urmodraobas, Polițap Ciosgafar Toeba. Concretul e Adamene, Bimitz, Mirebe, Gada Scotilevas, Escari, Ceba, Viat. Habeșul is Gada Dgomis Mothomna Zalașia. Leva, am scans, nu, ceaici de ber. Argirgiv, Simadro, parte is Ravatli, în istoria și. Păi la zi, Shavi Asobi, ce vide șeni, Martolub. Ideu rasit, Hosmelia Sundi. Ara legitimota, Arceul, Polițap Ciosgafar Toeba. Kide ufro apartuebs am usamartlobas Karish Khalish tormits aldidoba karbuklubs Betina bombi ciklonis kriteriumebs akmaqobnebs ra xteba shauzvis regionshi Stambulis kuchebi sait midis saugunis storm Automatis jerit chatsriluli qopili tsolis akhali khmari sukhermosra da populatsia Mama Katis Kloba Sagarejoshi, Kadarcheba Tuara Kali, Gogo Akali Mohanili Kauda Tolat, Ola Gaug Nebulebiva, Udmivi Mukara, Meored Gat Holebistus. Etershia Kurierit Krasace, Natia Lazashviltan, da David Kakulia Stanertat. Conoctat curier scrasat de dres 29 noiembrie, Gipovidris Mitawar Temevs, Damolenev Saram și Dobisa. Saram și Dobisa. Surizie bagat hovebistuis meore kmari mokla qopeli tsolim dzime daqra politsia amdromde ezebs khair khabarovs rom tsukhal sagarejoshi avtomatis jerit chatskhila 36 tslis mamakatsi qopeli tsolis kmari 10 tsrilobit adgilze gardaitsvala akhalgazda khaliki umdzimes dgomareobashi amtsutebshi tsikduls ebzvis gazrakh mukloobas tsin uzgoda mukhara sopeltularshi chasul kuriers adgilobriobi uqobiad rom mamakatsi mas shemdeg rats qopeli tsoli gatkhoda khals mudmivat emukreboda mokulit kushin guyan ghamit ki is Ashir Japarovis saxshi iaragit miwide da tsetskhli gaxsna. Daumzebel garemoebashi ganzra khmkleloba da mkleloobis mtsdeloba dakavebis shemdeg mas ambrals sauqeneben. Atamde gastrolis khma sopel tulashi adgilobrioeba gvian ghamit gaiges khmaurze garet gasuleb shemtkhovis adgilze 36 tslis mamakatsi uke gardatsrueli akhalgazrda khaliki pekhshi dajreli dakhvdat. Ეს ახლის შემთხვევის ადგილია გავრცელებული ინფორმაციით იაგუბ ხეირ ხაბაროვი ჯაფაროვების სახლთან მივიდა ეზოში შესვლა მოახერხა და ცეცხლი გახსნა ტყვია ჯერმის ყოფილ მეუღლეს ნაილა დუმიანალიევას მოხდა შემდეგ კი ცეცხნა სროლის სასიკვდილო ჭრილობები მის ქმარს იაშირ ჯაფაროვს მიაყენა დანაშაულის ჩადენის შემდეგ მამაკაცი მიიმალა მის რომ ავტომატიც მოკლეს დანაშაულის არ მოხდა შიგნით სახლში თუ გარეთ დაუძახა გამოვიდნენ და არა შიგნით მოკლეს E zahăr, am avut zahăr, șignit, șef, da, pierdevir, e surles, mogdis. Sisrien angariș soreba, sin mukara, uzhodat, gilobrivebist, kmit, mașem de krat, naila, dumiana, lieva, džaparove, bisoja, și sat, horeblat, gadavida, opili meugli, smhridan, fizic, urda, psihologii, urzețolas, mudmi, vadganit, stida, kurieris informații, mukaris, braldebit, iagub, heir, habarovi, nasamartlevice, adaman, penitenții, urda, ce se buleba, ramdeni, metvistin, datova. Sudem, hroba, da, romov, clam. Era, ești sam, tu ai, lasca, exact, nu mohta. Didi tragedia a sopelshi, ძალიან კარგი ბიჭი იყო. Ეს გოგო ახალი მოყვანილი ჰყავდა ცოლად. Ყველა გაუგნებულები ვართ. Ამბობენ რომ ქმარი ემუქრებოდა. Დამნაშავეს პოლიცია ამდრომდე ეძებს იაგუბ ხეირ ხაბაროვის დასაკავებლად ინტენსიური სამძებრო საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. ძებნის პარალელურად სამართალ დამცველები გამოკითხავენ იმ პირებს, ვისაც დანაშაულის მოტივზე ან მომხდარ ფაქტზე ინფორმაცია აქვთ. Kurieri ძებნილი ხეირ ხაბაროვის სახლშიც იმყოფებოდა, თუმცა კარი არავინ გააღო. Მეზობლების თქმით, ოჯახი მომხდარი ტრაგედიის შემდეგ არავის უნახავს. Არაფერი ვიცი, ეს ჩემი მეზობლები დიდი ხანია არ მინახავს. Დაჭრილი 35 წლის ქალი სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს. Მისი მდგომარეობა მძიმეა, თუმცა სტაბილური. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნაილა დუმიანალიევას დაჭრის და 36 წლის იაშირ ჯაფაროვის მკვლელობის ფაქტზე გამოძიება დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახ მკვლელობის და განზრახ მკვლელობის მცდელობის მუხლით დაიწყო. Șiau zgus regionistici și de gepsep zis bolu asițelis ganmelo bași colaze zlier maștor măsoară s-o acuie canași azemeti adamiani sițoț hlăim scuebla. Tat morilia regionistic mi scuela sanapiro amdrom de unzime simt gomare oba ocupire bula abhaze ci sroa balian maștor ma gagri sanapiro zoli tlianat gaanat gura unzime si uitare ba kalakșiț. Igi vechte ba ocupire bul kirim și țadat care șklis gamo sami gemi ertmanit șeie ceaha.
Adriatikis zguaši წარმოქმნილ მაქარიშხალმა, რომელიც ცუნამა ჩაზღვაში იქცა, აღმოსავლეთ ევროპის არაერთი ქვეყანა დააზარალა. Ერთ ნაწილში შტორმია, სხვაგან ძლიერი ქარი, ნაწილში წყალდიდობა, ზოგან კი ქარბუქი. Ქარიშხალი ბეტინა უკვე შეიყვანეს ბომბი ციკლონების კატეგორიაში. Საუკუნის შტორმი შავ-ზღვის ყველა ქვეყანას შეეხო. ყველგან მსხვერპლია საქართველოს გარდა, თუმცა ახლა სტიქია უკვე სხვა მიმართულებით მიდის. Ეს სტამბოლის ისტორიული ქუჩაა. გადაადგილება აქ ახლა შეუძლებელია. Შტორმა ქალაქის ძველი ნაწილი მთლიანად დატბორა. Ქუჩებში გადასაადგილებლად მოსახლეობა დღეს ნავებსაც კი იყენებდა. Დატბორილი არ არის, თუმცა მძიმეა სიტუაცია სტამბოლის სხვა ნაწილებშიც. Ქარიშხალმა დღეს ერთი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. Არიან დაკარგულებიც. Ძლიერი ქარისა და ნალექის გამო საბიჰა გიოქჩენის აეროპორტიც შეფერხებით მუშაობს. Წაქცეული ასწლოვანი ხეები, განადგურებული ინფრასტრუქტურა, დატბორილი სახლები, ეს დღეს საბერძნეთის რეალობა. Საუკუნის შტორმა ქვეყნის დიდი ნაწილი უმძიმეს სიტუაციაში ჩააგდო. Კვავს საფრთხის მეორე ნარინჯისფერი დონეა გამოცხადებული უკრაინაში. Კიევი, ოდესა, ნიკოლაევი, ჩერნიგოვი, დონეცკი ქვეყნის ამ ოლქებში უმძიმესი სურათია. Მოსახლეობა კომუნიკაციების გარეშეა დარჩენილი. უხვი ნალექის გამო თითქმის შეუძლებელია გადაადგილებაც. Ახლა წყლის დონე ნელ-ნელა ეცემა, ძალიან ძლიერი ქარიშხალი იყო, საშინელება ხდებოდა, მაგრამ ახლა მგონი ყველაფერი უკეთესობისკენ მიდის. Სასწრაფო დახმარება მუშაობას უკვე ახერხებს. ზიანი უფრო მასშტაბურია უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიაზე. Ქარიშხალმა და ძლიერმა ნალექმა მთლიანი ყირიმი დაფარა. დატბორილია ქალაქები. Წყალი საცხოვრებელ სახლებშია შევარდნილი, არიან გარდაცვლილებიც. Მოსახლეობის ნაწილის ევაკუაციაც გახდა საჭირო. Პირველადი მონაცემებით მხოლოდ ყირიმში ზარალმა 14 მილიონ დოლარს გადააჭარბა. ზღვის სანაპირო ნაწილი მთლიანად დანგრეულია, ახლა ყველაფერი არეულია. Წყალმა თითქმის ყველა სახლში შეაღწია. ზოგიერთი კი სახურავებიდან დაფარა. ბულგარეთი, რუმინეთი და მოლდოვა შავი ზღვის აუზის იმ ქვეყნებს შორის არის, რომლებიც ქარიშხლის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალდნენ. სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპაში 100,000-ობით ადამიანი კვავს სიბნელესა და სიცივეშია დარჩენილი. Ქიამ სანაპირო ინფრასტრუქტურა და მიმდებარე ნაგებობები გაანადგურა აფხაზეთშიც. მხოლოდ გაგრის რაიონში ათობით სახლია დატბორილი. ოკუპირებულ ტერიტორიაზე ციკლონის მიერ მიყენებულმა ზარალმა მილიონებს გადააჭარბა. მოვარდნილმა წყალმა ჩვენი ეზო გაანადგურა. სარეცხი მანქანა, ქურა, ყველაფერი რაც ჰქონდა დაზიანებულია. წყალი სახურავიდან შემოდიოდა. გასული ორი დღისგან განსხვავებით ვითარება საგრძნობლად შეცვლილია ქობულეთში. ზღვისპირა ქალაქის მცხოვრებნი დღეს ამბობენ, რომ მსგავსი მასშტაბის სტიქია პირველად ნახეს. ძლიერი შტორმისა და ქარბორბალას შედეგად მიყენებული ზიანი მილიონებს აჭარბებს. ძალიან დიდი ზარალი მიადგა ოჯახებშიცა შესული წყალ. ახალ გაკეთებული სკვერები და ეგენი იყო, ლამაზი ისეთ ლამაზი რაღაცა იყო, ყველაფერი დაზიანებულია. ზარალი დიდი არის, დაითვლება და მივიღებთ გადაწყვეტილებას და დავიწყეთ აღდგენით სამუშაოებს. შესაბამისად სამსახურები დაითვლიან მოსახლეობას რა ზიანი მიადგა და შესაბამისად კანონის მიხედვით ყველა მოქალაქე იქნება დაკმაყოფილებული. სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოები უკვე დაიწყო ბათუმში. იწმინდება ზღვაში შემავალი სანიაღვრე არხები. ბულვარის ტერიტორიიდან გააქვთ დაზიანებული ინფრასტრუქტურა და შტორმის შედეგად გამორიყული ნარჩენები. დასუფთავებითი სამუშაოების შემდეგ დაიწყება აღდგენითი პროცესი. კომისია ზარალს უკვე ითვლის. მერის შესაბამისი სამსახურები საგანგებო რეჟიმში მუშაობენ. მობილიზებულია მიმდინარე დღეს დაახლოებით 25-მდე ერთეული მძიმე ტექნიკა. სამუშაოები გაწმენდითი დასუფთავებით და ინფრასტრუქტურის აღდგენითი ღონისძიებები აქტიურად მიმდინარეობს. გაწმენდითი სამუშაოები საქართველოში დაწყებულია შავი ზღვის მთლიან სანაპირო ზოლზე, მათ შორის ფოთში, ურექსა და ანაკლიაშიც. მუნიციპალიტეტმა გუშინდელი დღიდანვე მოახდინა სპეციალური ტექნიკის სადაც ცოცხალი ძალის მობილიზება და უკვე შეუდგა პირველად სამუშაოებს. ზარალი საკმაოდ დიდია და ჯერ კიდევ მიმდინარეობს მისი დათვლა, რომელიც საბოლოო ჯამში თანხაში უნდა აისახოს. ბეტინა ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სტიქიის სახელი ჩაიწერა. შავი ზღვის აუზის ქვეყნებში დაღუპული და უგზო-უკვლოდ დაკარგულია 100-ზე მეტი ადამიანი.
Politicul istormis ceațhrobas Levan Khabeishvili dres polit sabjos gapartoebit cheetsada plus 20 katsi minus Nikamelia Naționaluri Mozdraobis martvelobit organos beuri natsnobi da utsnobi gvari daemata magram es partiaši arsebul krizis vera gvarebs. Partiis savzdomaris gadadgomis motkhovna isev dzalashia, tomtsa Kezerashvilis gavlenit Khabeishvilma zogiertis gadabireba shezla. 20 akhali tsevris garda Levan Khabeishvilma dres polit sabjos gapartoebis kidev erti talgha daanonsa da ganatskhada rom molaparakeba qopil tsevrebtanats midis. Nikamelia Jerdums, misi gundiki politikuri sabjos naslad gadatskvetilebis mimghebi akhali organos takhvobis sabjos shekvnas itkhos. Politsabjos paralelurat izrdeba Khabeishvilis mozinaghdegeta ritskhvits. Dges 9 khalaks meate marneuli daemata ertaderti gamosavali matvis mokvedi tavshdomaris gadadgoma. Ertobis manifest mari mushava imushavs tu ara politsabjos gapartoeba ra khteboda dges natsionalur mozdraobashi Salome Uertashvili moguqeba. Naționalul Mozdraobashi clau da pe rispire bada ganhet kileba, partia și arseba observantis ganhans hoibuli mosazrebebi, isadamene bimit Nikamelias uceren harz, da misitana mozrebiarian, tu ceamis paralelurat clavirit hebian. Naționalul Mozdraobis rigepșit, hovenrom partii smokmedit amșdomareka, da dges, da ceainiș nos ahali arceunebi, tu ce management ia mosazreba sa arizierep, sta metit mat dges politicuri sabcio șemat genloba, oțic acid ga partoves, maciori. Politicul sabjos, ახლა ირიცხებიან ის ადამიანებიც, რომლებიც თავის დროზე Levan Khabeishvilis თავმჯდომარედ არჩევის შემდეგ პოლიტიკური საბჭოდან გაირიცხნენ. Ყველანაირი პირადული უნდა დაივიწყოს ყველამ, ყველამ ერთად ხელი ჩავკიდოთ, ეს კარი რჩება ღიად. Ამ მოწოდების მიუხედავად პარტიის მოქმედმა თავმჯდომარემ კარი მხოლოდ ყოფილისთვის ჩაკეტა. Მისი გადადგომის მოთხოვნით დაწყებული პარტიული ამბოხის ჩასახშობად კი Levan Khabeishvilმა პოლიტსაბჭოს გაფართოება მოიფიქრა. Დაიბრუნა აქამდე მასზე განაწყენებულები, მაგრამ არც ერთი ვინც მელიას გულში ირიცხება. ღია კარისტოებას ყველა უნდა შეეშვას, შანტაჟს ნაციონალური მოძრაობა არ ექვემდებარება. Nikamelia არ წარმოადგენს ნაციონალურ მოძრაობას. Nikamelia არ არის ნაციონალური მოძრაობის წევრი. Ვინც მაგალითად არც იქანა მიიღონ, არც აქანა მიიღონ ნაციონალური მოძრაობიდან, ეს თემა არის დახურული და წერტილი დასმული. Nikamelian pasuhs dghesats dumili amjobina arts misi tanamoazreebi misulan partiul shekrebaze. Politsabjos gapartoebis idea ki ukanonobis gapartoebat sheaphases. Kitkhvebi akt mat tanats vins Levan Khabeishvilis politsabjos akhal tsevrobas datankhmda. Albat mat moutsevs titon ganmarton ratom iires es gadatsqetileba, ratom tsavidnen chemi azrit moralul kompromisze. Aralegitimuri ukanono da usamato darcheuli politsabjos gapartoeba es nishnavs უკანონობის გაფართოებას, რომ წარმოიდგინოთ შენობა, რომელსაც ლოჯი მიაშენეს და ამ შემთხვევაში საძირკველი აქვს გასამაგრებელი და საძირკველი არ უარგებ, მთლიანად კონსტრუქცია არის შესაძლებელი. ახალ წევრებს შორის არიან პოლიტსაბჭოს ძველი წარმომადგენლები. პოზიციების შეცვლა პარტიის გაერთიანების მოტივით ახსნეს. პოლიტსაბჭოს ახალ წევრებთან ერთად Levan Khabeishvilis გვერდით დღეს იდგნენ ისინიც, ვინც რამდენიმე დღის წინ თავმჯდომარეს მწვავედ აკრიტიკებდნენ. მაგალითად გია ბარამიძე, რომელიც მზად იყო სატელევიზიო ეთერით Nikamelias გარიცხვის გამო პარტიული თანამდებობა დაეტოვებინა. Khabeishvilis გაცხადებული პოზიციის მიუხედავად ბარამიძეს დღეს მაინც შეერა, რომ მელია პარტიიდან გარიცხული არ არის. არ წარმოადგენს ნაციონალურ მოძრაობასო გავრიცხეო, ხო არ წერია? არ წარმოადგენს ერთია, გავრიცხე მეორეა. ძალიან სწორი ჩემი აზრით ბზნული გადაწყვეტილება მიიღო, რაც თქვა დღეს პარტიის თავმჯდომარემ. მე ვიყავი ამ პოლიტსაბჭოს წევრი და ფიქრობ, რომ უნდა ყოფილიყავი კიდევაც. იურისტი არა ვარ, თუმცა ზოგი ამბობს, რომ ესე იყო ლეგიტიმური, ზოგი ამბობს, ესე არ იყო ლეგიტიმური. ეს კითხვა ალბათ კიდე მომავალში დაისვრება, მაგრამ ეს კალი არის ღია. Თბილისის ორგანიზაციის წევრები და ყოფილი თავმჯდომარეები პოზიციას არიცვლიან, მოითხოვენ, რომ Khabeishvili გადადგეს. ნაცმოძრაობის მოქმედ თავმჯდომარეს მათ პირდაპირ უთხრეს, რომ პარტიის მმართველობის ისტორიაში მისი გვარი შავ სიაში ჩაიწერება. Levan, ამ სკამს ნუ ჩაეჭიდება. არ გიღივს იმად, რომ პარტიის მრავალწლიან ისტორიაში ყველაზე შავი ასოები შევიდეს შენი მართველობა, შენი თავმჯდომარეობა, ისევე როგორც დღევანდელი წარმოდგენილი მენეჯმენტის. თბილისთან ერთად ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის წინააღმდეგ გამოდიან რეგიონებშიც: სამეგრელო, იმერეთი, რაჭა-ლეჩხუმი, ქვემო ქართლი და შიდა ქართლი. ჩამონათვალი დღეს უფრო გაფართოვდა. რაიონული ორგანიზაციების და საკრებულოების წევრები Levan Khabeishvilis პარტიის დაშლის გამო პასუხისმგებლობის აღებისკენ და გადადგომისკენ მოუწოდებენ.
აიღოს მან თავის თავზე პასუხისმგებლობა, გადადგეს და ჩაატარონ ყრილობა და ყრილობის საფუძველზე უნდა იქნეს პოლიტსაბჭო არჩეული და არა ვიღაცის მითითება. ეს საქულას დუქანი ხო არ არის, კაცო, ეს არის პარტია. ლევან ხაბეიშვილს თუ რამე სურვილი ქონდა, შეეძლო ჩამოსულიყო ქუთაისში, კომუნიკაცია ქონოდა ნებისმიერ საკრებულოს წევრთან, როგორც პარტიის თავმჯდომარეს, მაგრამ მსგავს ქმედებას მე პირადად ვერ ხედავ. მოუწოდებთ იმას, რომ ლევან ხაბეიშვილმა და ახალმა მენეჯმენტმა აუცილებლად დატოვოს თავიანთი თანამდებობები. გაერთიანების უშედეგო მცდელობები და დაშლის შეუქცევადი პროცესი, ასე ხედავს ნაციონალური მოძრაობის აწმყოს და მომავალს მართველი გუნდი. ქართულ ოცნებას მიაჩნია, რომ ის რაც ოპოზიციურ ძალაში ხდება, წინა საარჩევნოდ პოლიტიკურ სპექტრს მხოლოდ გააჯანსაღებს. ძიმე მდგომარეობა, ძაღლი პატრონს ვერცნობს, როგორც ითქვიან, რაც მოძრაობაში გრძელდება. ეს დაპირისპირება აცხადებდნენ, რომ მელია აღარ იყო ნაცმოძრაობის წევრი, თუმცა მელიამ აუმხედრა რვა თვარსდები საკრებულო პარტიული ორგანიზაცია ხაბეიშვილს და გეზერაშვილს. Ну, ეს არის ის დაპირისპირება, რომელიც კარგია, რომ გრძელდება ნაცმოძრაობის შიგნით და ალბათ კიდევ კარგა ხანს გაგრძელდება. ეს არის, რა თქმა უნდა, სისუსტის ნიშანი. ნაცმოძრაობა არის ძალიან დასუსტებული და სწორედ ამიტომ არის მოშლილი. ნაციონალური მოძრაობა პოლიტსაბჭოს გაფართოებას დეკემბერში პარტიის ყრილობაზე გააფორმებს. ნაციონალურ მოძრაობაში არსებული ვითარება იქნება დღეს ღამის კურიერის მთავარი თემა. ტოკ-შოუ სტუმრები სწორედ მთავარი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები იქნებიან განსხვავებული პოზიციებით. რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში, შეძლებს თუ არა კრიზისის დაძლევას და ერთობის შენარჩუნებას ახალი მენეჯმენტი? ილია შუბლაძის კითხვებს კურიერის დასრულებისთანავე მურთაზ ზოდელოვა, გიორგი მუმლაძე და გიორგი კაპანაძე უპასუხებენ. Arahamia შემდეგ Arestovici, ucrainul politicul elitași, sulu prometi, urtiard gamam ricavi ganscha de ebicheteba, macior Istanbul și oriț listin mim din are mola paragebze. Zelenskis administrații scopilim ceveli, romelcuca didihani, așa artebul state și im copeba de ucrainis prezident Isadgil sumizneps, rusetan omisațile bișanse bzeala paracta. Arestovici stuise șansi NATO ze uarist kmai cu ucrainis, heli suplebis copilim tavari speakeri, masat sambobstrom, visicuacana da saltis tamașis națili gahtaris gamot ucrain. Am დაკარგა 100.000-ობით მოქალაქე და დაკარგა ტერიტორიები. Ucrainelebis mier gaqetebul skandalur ganxedvebs Tbilisits gamoekhmaurden kartuli otsneba atskhelebs rom amit kidev ertkhel damtkitsa Tbilisis mier archeulis tsori strategia. Martvel partiashi imasats ambobin rom dasavletis kritika Ukrainis mkhridan arestori nabijia rat shekheba opozitsias. Natsionaluri mozdraobistvis Arestovichi romelis jer kidev ramdenime tvis tsin gmiri iqo akhle Rusetis agenti arian isetebits romeltats Zelenskis administratsiis qopil mrchelos dges Rusetis sasargeblo idioti. Ratom gahta Arestovici mteri, rogor Zelenskis administratsiistvis, ise kartuli opozitsiistvis. Sheta Palavandishvili iseobrebs ukrainelta shetsvril ritorikase. Სწორედ ამ კითხვას სვავდა დღეს მთელი დღის განმავლობაში მართველი გუნდი. პასუხი სავარაუდოდ მარტივია. არესტოვიჩმა შეიცვალა პოზიცია და შესაბამისად, როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, ის უკვე იქცა ქართული ოპოზიციის მტრადაც, როგორც უკრაინის ხელისუფლების, ზოგადად კი ქართული ოცნების წევრების თქმით. ალექსეი არესტოვიჩის განცხადებები კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ საქართველოს ხელისუფლების მიერ ორი წლის განმავლობაში, რაც უკრაინაში რუსეთის სამხედრო აგრესია მიმდინარეობს, შერჩეულია სწორი სამშვიდობო პრაგმატული პოლიტიკა, რაც ქვეყანას უნარჩუნებს სტაბილური განვითარების შანსს. დასავლეთი მზადაა ჩვენი მიწები გაწიროს, ოღონდ არ დაიყოს სტრატეგიული წონასწორობა და რუსეთის სრულად არ დაექვემდებაროს ჩინეთს. გასაგები მიზანია, მაგრამ უკრაინელების სისხლის ფასად ამის მიღწევა ცინიზმია. Ucrainis prezidentis administratsiis qopili gavleniani tanamshomeli da prezident Zelenskis mrcheveli dasavlets ghiabraldebas uqenebs. Ukrainis gatsirva geopolitikuri miznit Aleksei Arestovichis tkmit orzlianma omma daadastura rom mokavshireebis strategiuli mizani soret es iqo. Ukrainis prezidentis uakhloesi tslis qopilma tsarmomadgenelma Stambulis molaparakebebze tsisaobra tva rom omis shecherba NATO-ze uaris tkmis shemtkhovashi shesazlebeli iqo. Stambulis momlaparakebeli jgupis ts თუმცა მეც კი არ ვიცი ბოლომდე რატომ შეუწყვიდათ მოლაპარაკებები. არა და სტამბოლის სამუშაო დოკუმენტი სულაც არ იყო ცუდი. ბევრი ამბობდა ნატოზე უარი არ შეიძლებოდა, მაგრამ პირველ რიგში სად არის ეს ნატო? მიგვიღებ და ან მიგვიღებს? სამაგიეროდ 300.000 ადამიანი ცოცხალი იქნებოდა და ნახევარი უკრაინა არ იქნებოდა დანგრეული და დანაღმული. არესტოვიჩის განცხადებას აღიარება უწოდეს ხალხის ძალის წარმომადგენლებმა. კანონმდებლების თქმით მისმა სიტყვებმა საქართველოს ხელისუფლების პრაგმატული სამშვიდობო პოლიტიკის ეფექტურობა კიდევ ერთხელ დაადასტურა.
Aristotel ce mă practiculă, ca și cum ar fi fost zalis, țările bidani, zamunari, de asta ce am obdit, rom sam tu harod, imut schoul zaleb, sunt sunt unde, meure pronti, ai iz zalebi, da, dar nașa ula, sa cutare cu etnis ucrainis, gati roși. Imediat e harit, umeru, Aristotel, halhi zalis, țările, da, am tot la paracop, sam texte bid. Alexei Aristotel, ce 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 opoziției, da, mă ghidebule, bat ce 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 tu ram de nimet visinis, opoziționere visinis, sando persona, da, meu mari cu etnis ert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 
ოპონენტებ მადგეს. ისიც კითხეს, რომ არესტოვიჩი სიმულაციურ საარჩევნო კამპანიაშია ჩართული. ეს ადამიანი ჩაერთო ჯერ არ არსებულ წინასაარჩევნო პროცესში და ეს ამის გამო ხდება, ეს განცხადებები. არ შეიძლება დაიჯერო რუსეთის არცერთ დანაპირები, ამიტომ ფიქრობ, რომ უკრაინამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. სასარგებლო იდიოტები რუსეთს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ უკრაინაში წავთ და სწორედ ამას უკავშირებ მე მათ შორის განცხადებას, რომ თითქოს ნატოში უღარის თქმა იხსნიდა უკრაინას რუსეთის აგრესიისგან. ჩვენ ხელმძღვანელობ საქართველოს ინტერესებიდან არანაირი ავტორიტეტი არესტოვიჩი არ არის. არასდროს არესტოვიჩის განცხადება დაკავშირებული ომთან ჩვენ არ მოგვიწონებია და არ შეგვიქია. არესტოვიჩის პოლიტიკურ გარდასახვაზე მეტად მართველი გუნდისთვის კითხვებს მის მიმართ ოპოზიციის შეცვლილი დამოკიდებულებები აჩენს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ხელისუფლებამ უკრაინაში ომის დაწყებიდან დღემდე სწორი პოლიტიკა გაატარა, რამაც ქვეყანას სტაბილური განვითარების შესაძლებლობა მისცა. უკრაინელი პოლიტიკოსების დასავლეთთან დაპირისპირება კი მართველი გუნდისთვის ოფიციალური კიევის შიდა პოლიტიკური საქმეა. ბოლო დროს გახშირდა უკრაინელი ყოფილთ მოქმედი მაღალჩინოსნების თავდასხმებზე დასავლეთზე. ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ საკითხში ღრმად ვერ შევავთ. ზოგადად რაღაცების გადაბრალება დასავლეთზე, მე მგონია, რომ არასწორია უკრაინის ხელისუფლების მოქმედი ყოფილი მაღალჩინოსნების მხრიდან. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ხელისუფლება მოქმედებს საკუთარი პასუხისმგებლობით, როცა ის იღებს გადაწყვეტილებს. ყველაზე საინტერესო არის ჩვენი რადიკალური ოპოზიციის კომენტარები და რეაქცია მსგავს განცხადებებთან დაკავშირებით, სადაც ისინი ფაქტობრივად აჩვენებენ საკუთარ ორმაგ სტანდარტს რეალურ სახეს და იმას, რომ ისინი დაცლილი არიან ღირებულებებისგან. რუსეთმა უკრაინის ტერიტორიაზე სრულმასშტაბიანი სამხედრო აგრესია 2022 წლის 24 თებერვალს დაიწყო. ომი 600 დღეზე მეტია მიმდინარეობს და მას 100,000-ობით სამხედროს და მშვიდობიანი მოქალაქის სიცოცხლე ემსხვერპლა. დანგრეული და განადგურებულია ქალაქები. ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის საკითხები განიხილეს და მათი გაძლიერების შესაძლებლობებზე იმსჯელეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და საქართველოში სლოვაკეთის ახალმა ელჩმა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე. მთავარი იყო ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესი და ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხი. შეხვედრისას ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ საქართველო ევროპული საბჭოსგან ევროკომისიის დადებითი რეკომენდაციის დადასტურების მოლოდინშია. მთავრობის მეთაურმა მატუშ ბოშკოვსკის საქართველოს სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობისა და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და მომავალ საქმიანობაში წარმატებები უსურვა. დღესვე პრემიერ-მინისტრი ნორვეგიის სამეფოს ახალ ელჩს ბერგტონ ჰოვლანდს შეხვდა. მთავრობის მეთაურმა ნორვეგიელ დიპლომატსაც მიულოცა თანამდებობაზე დანიშნა. განიხილეს ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობები და სამომავლო პერსპექტივები. ირაკლი ღარიბაშვილმა იმედი გამოთქვა, რომ ახლად დანიშნული ელჩის საქმიანობა მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ამ ურთიერთობების მაღალ დონეზე აყვანას. პრემიერმა ასევე განაცხადა, რომ საქართველო აფასებს ნორვეგიის როგორც ერთ-ერთი უმსხვილესი საერთაშორისო დონორის მრავალწლიან მუშაობას ქვეყანაში. ევროკავშირი უცხოური აგენტების შესახებ კანონის მიღებას აპირებს. გამოცემა ევროაქტივის ინფორმაციით, ევროკომისია პაკეტს 12 დეკემბერს გაასაჯაროებს. მიზანი კი დემოკრატიის დაცვა იმ ფონდებისგან, რომლებიც საზოგადოებრივ ასრსა და პოლიტიკაზე გავლენის მოხდენას ცდილობენ. ბრიუსელში მომზადებული კანონპროექტი ფონდების ფინანსების გამჭვირვალობას ავალდებულებს. ეს პაქტი საქართველოში ჩავლილი მოვლენების გახსენების საფუძველი გახდა. უცხოური აგენტების შესახებ კანონის ქართული ვერსიის ავტორები ამბობენ, რომ თვეების წინ მათაც იგივე მიზანი ჰქონდა, თუმცა მაშინ დასავლეთმა ეს ინიციატივა დაიწუნა. უმრავლესობა ახლაც დარწმუნებულია, რომ კანონპროექტი ოპონენტებმა დესტაბილიზაციისთვის გამოიყენეს. ამის მიუხედავად მართველი პარტია აღარ აპირებს და უბრუნდეს წარსულს. ეს დალოცული, თუ ეს კანონპროექტი წაადგება ევროკომისიას, საქართველოს ხელზე დაადგებოდა,
Ასე ეხმაურება ევროკომისიის ინიციატივა უცხოელი აგენტების რეგისტრაციის შესახებ კანონპროექტის ერთ-ერთი ავტორი. ევროკომისიის პროექტზე გამოცემა ევროაქტივმა ვრცელი სტატია მოამზადა, რომლის თანახმად უცხოური აგენტების შესახებ მომზადებული პროექტი უახლოეს დღეებში გასაჯაროვდება. კომისიის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ ევროკავშირის დემოკრატიის პაკეტი უნდა მოიცავდეს კანონს უცხოელი აგენტების შესახებ. გამოცემა ევროკომისიის მაღალ ჩინოსნებზე დაყრდნობით წერს, რომ პროექტის მიზანი არის ევროპული დემოკრატიის დაცვა გამჭვირვალობის ვალდებულებების დაწესებით. Რაც ერთის მხრივ ეხება ფონდებს და ასევე ორგანიზაციებს, რომლებიც დაკავშირებულები არიან მესამე ქვეყნებთან და გავლენას ახდენენ საზოგადოებრივი აზრის თუ პოლიტიკის ფორმირებაზე. გურამ მაჭარაშვილი განმარტავს, რომ აგენტების შესახებ კანონპროექტი იგივე მიზნით დაარეგისტრირეს. საქართველოს საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობამ დაინახა, რომ პრაქტიკულად ჩვენ ძალმომრეობით გვათქმევინეს უარი იმ კარგ კანონპროექტზე, რომელსაც ახლა თვითონ იღებენ. და ამ ფონზე საქართველოს რადიკალმა ოპოზიციამ პრაქტიკულად რევოლუციის სცენარიც კი დადგა. საპარლამენტო ოპოზიციის წევრები, რომლებიც უცხოელი აგენტების რეგისტრაციის შესახებ კანონის მიღებას ეწინააღმდეგებოდნენ, ამტკიცებენ, რომ ევროკომისიის პატრონაჟით მომზადებული პროექტი ქართული ვერსიისგან განსხვავებული იქნება. თუ ლაპარაკობთ განსხვავებებზე, ამერიკულ კანონში დათქმა იყო, რომელიც არ თარგმნა ქართულმა ოსებმა, კანონში, რომელიც გამორიცხავდა მეგობრებს და პარტნიორებს და ისინი ამ კანონს იღებდნენ იმისთვის, რომ სტრატეგიული პარტნიორებს და მეგობრებს შორის ეძებათ აგენტები და ენები და მთელი დემოკრატიისთვის საფრთხე. არც ევროკომისიის თუ ევროპის მიერ მიღებული ეს კანონი მომწონს და მგონია რომ ზოგადად ამ მიმართულებით სახელმწიფოს არაფერი საქმება, რაც რაღაც ფონდების თუ ასე შემდეგ საქმიანობაში. რომც კარგი კანონი იყოს და რომც რაღაცას აკეთებდეს მართლა, თუნდაც ამერიკაში, ან თუნდაც ევროპაში. იქ ეს კანონი ჩემი ვარაუდით დაზღვეული იქნება წესიერი სასამართლოთი. მართველი პარტია არაპირებს უცხოელი აგენტების შესახებ კანონპროექტის განხილვას კვლავ მიუბრუნდეს. ირაკლი კობახიძემ დღეს ისიც განმარტა, რომ ევროკომისიის მიერ ქართულის ანალოგი კანონის მომზადება კარგად აჩვენებს, რომ მარტში თბილისში განვითარებული მოვლენები ხელოვნურად და დესტაბილიზაციისთვის იყო ორგანიზებული. ის რომ ახლა ევროკომისია განიხილავს სუსტად ანალოგიურ კანონპროექტთან აგენტების კანონი ქვია პირდაპირ ამ ასე ვთქვათ დოკუმენტს, ეტყოლებს იმაზე, რომ ჩვენთან შექმნილი აჟიოტაჟი იყო აბსოლუტურად ხელოვნური. ადამიანებს გააპროტესტებინეს, წაუკითხავი კანონი, წაკითხული არ ქონათ კანონი, ისე აპროტესტებდნენ და შექმნეს აბსოლუტურად ხელოვნური აჟიოტაჟი ისეთ საკითხთან დაკავშირებით, რაც საზოგადოების ინტერესებში შედიოდა. როცა გამჭვირვალე ხდება არასამთავრობო ორგანიზაციის ფინანსები, ეს არის საზოგადოებისთვის პირველ რიგში. საზოგადოება ხედავს იმას, თუ ვინ აფინანსებს მაგალითად კარგ საქმეს ან სულ საქმეს. საქართველოში საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც სწორედ ამ კუთხით არეგულირებდა საკითხს, გამჭვირვალეობის მაღალ ხარისხს თავაზობდა მთლიანად საზოგადოებას. რატო იყო ეს რუსული კანონი და რატო არის იგივე შინაარსის კანონი, რომ კანონპროექტი, რომელსაც ევროკავშირში იღებენ, არარუსული, ევროპული და ის დადებითი და პოზიტიური მიზნებისთვის არის განკუთვნილი. გამოცემა ევროაქტივის ცნობით, აგენტების შესახებ მომზადებულ პროექტს ევროკომისია 12 დეკემბერს გაასაჯაროვებს. ირაკლი ღარიბაშვილთან დღეს ეკონომიკური საბჭოს ხდომაც გაიმართა, სადაც მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები განიხილეს. მთავარი თემა იყო ანაკლიის პორტის მშენებლობა, რომელიც 2024 წელს უნდა დაიწყოს. ამ ეტაპზე აქტიურად მიმდინარეობს ინვესტორის შერჩევის პროცესი, რომელიც ანაკლიაში ღრმაწლოვანი ნავსადგურის ინფრასტრუქტურას სახელმწიფოსთან თანამონაწილეობით განავითარებს. შეხვედრაზე ისაუბრეს საქართველოს აეროპორტების განვითარებაზეც, რომლის თანახმად 2024 წლიდან თბილისში ახალი საერთაშორისო აეროპორტის პროექტის განხორციელება დაიწყება და რომელსაც ტრანზიტულ ლოგისტიკური ფუნქცია ექნება. საბჭოს წევრებმა იმჯერეს თელავში ახალი სამგზავრო ტერმინალის მშენებლობაზე. თელავის აეროპორტი წელიწადში 50,000-მდე მგზავრს მოემსახურება, ინვესტიცია კი 25 მილიონ ლარში ადგენს. რაც შეეხება ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს, იქ დაგეგმილია ასაფრენის ზოლის გაფართოება. ეკონომიკური საბჭოს ხდომაზე იმჯერეს დასავლეთ საქართველოში მომხდარი სტიქიის შედეგებზეც ითქვა, რომ ზარალის დათვლის შემდეგ დაზიანებული ინფრასტრუქტურა უმოკლეს ვადებში აღდგება და არც ერთი ოჯახი დახმარების გარეშე არ დარჩება.
Când vertișa cuadra pe mianism a aziz gândarabiz bankis prezident hanga martaromelis tbilisi centralului aziz regionului economicului tânăm promovit forum zeim copeva. Tarabiz mitaurist mit sacartul apaseps bankis amjamindol portfolio romelis trameti investiții zganșed gebada moitau 3 miliard 3 milion dolar. Bankis jamuri portfolii 8 miliard nahevari dolaria. Și cuadra zi aseve agniște rom niștolovani a impozituri dinamici șenarciune baromelis cu anamoriatas odzdesam sals economicului zrdis mihaduitaciune. Irakli Gharibashvilis განცხადებით, კერძო სექტორის გაძლიერება უმნიშვნელოვანესია ეკონომიკური წინსვლისთვის და ამ პროცესში აზიის განვითარების ბანკის როლი გადამწყვეტია. ითქვა ისიც, რომ საქართველოს მთავრობა ინვესტირებას ახორციელებს რეფორმებში, რაც ხელს უწყობს როგორც ბიზნესის გამარტივებას, ისე ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას. Შეხვედრებს მართავს საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის ვახტანგ გომელაურმა დღეს სომხეთის რესპუბლიკის უსაფრთხოების საბჭოს მდივანი არმენ გრიგორიანს უმასპინძლა. მხარებმა ყურადღება გაამახვილეს რეგიონში მიმდინარე მოვლენებზე და უსაფრთხოების საკითხებზე ისაუბრეს. ვახტანგ გომელაურმა და არმენ გრიგორიანმა ასევე განიხილეს ორი ქვეყნის შესაბამის სტრუქტურებს შორის უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის გაღრმავების მნიშვნელობა. ხაზი გაესვა სამხრეთ კავკასიის რეგიონის მდგრადი განვითარებისთვის მშვიდობისა და თანამშრომლობის მნიშვნელობას. Cahabu a șumai mai cabum sabatim rodat oam omgheral mame dia stan moctaris de talebze sau bariari surua. Kalismi mat ganhorcele bulit zala dobis mucarista. Narcoticului sa șuale pe bisuc anoșe zana șena husis da cabu sa hpatis honizie bisahit asia sa slariani girao șefada. Advocatis ganhorcele bulit cabum girao stan hasulat gada i hadarișem de gat fenken suri dat se bule badat oa procuratura gada scotele basa apelatio sa sa matrosi gasa. Girao stan hașeit anilic nahsrule biserundul biuro sandari. Adică așa abuașul ma datova pe intențiuri dată să evolueze. Arsebob să se martlu, de să se martlu imșelub. Ei să adamiani. Martalie tu damnește. Ეგვსტრიანი ზავის ბოლო საათები იწურება ჰამასმა ისრაელს ტყვეები დღესაც უნდა გადასცეს სანაცვლოდ კი კვლავ პალესტინელ პატიმრებს მიიღებს. თელ ავივის მიერ გავრცელებული ინფორმაციით ტერორისტული დაჯგუფების ხელში ამ დრომდე 161 ადამიანი რჩება, მათ შორის 156 ისრაელის, ხოლო 15 უცხო ქვეყნის მოქალაქეა. ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებაც, რომ სამი მძევალი დაღუპულია. ჰამასმა მოსკოვისადმი კეთილგანწყობის ნიშნად არ არის გამორიცხული, რომ დღევანდელი გაცვლის დროს რუსეთის მოქალაქეებიც გაუშვას. Დარჩენილია რამდენიმე საათი, რის შემდეგაც გადაწყდება გაგრძელდება თუ არა ცეცხლის დროებით შეწყვეტის შეთანხმება, რაზეც კატარში მოსადისა და CIS-ის შეფები ორი დღეა მუშაობენ. ჰამასი მზადაა დამატებით 4 დღიანი ზავის სანაცვლოდ და იმავე პირობებით მძევლები გაათავისუფლოს, თუმცა ჯერჯერობით უცნობია ისრაელის პასუხი, რომელიც მდინარე იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე საბრძოლო ოპერაციას განაგრძობს. ამჯერად სახალის სამიზნე ქალაქ ჯენინში პალესტინელი მებრძოლების ორი ლიდერი გახდა, რომლებიც დისტროს განადგურეს. Ძველი ჯურის წარმომადგენლებს დამატებით 12 მძევალი ჰამასმა გვიან ღამით გადასცა, მათ შორის ყველაზე ახალგაზრდა 17-ის უხუცესი კი 84 წლისაა. ტერორისტულმა ორგანიზაციამ ისრაელის 10 და ტაილანდის ორი მოქალაქე გაათავისუფლა. რაფახის გამშვები პუნქტის გადაკვეთისთანავე მძევლები ისრაელის თავდაცვის ძალების წარმომადგენლებმა სამხედრო ვერტმფრენებით შებას სამედიცინო ცენტრში გადაიყვანეს. Ძევლების გათავისუფლებით მაყოფილია ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ, პროცესის გაგრძელებას მიესალმება. თუმცა ჰამასს ახსენებს, რომ პასუხისმგებლობას ტერორისტული ორგანიზაციის ვერცერთი წარმომადგენელი ვერ გაექცევა. ზადვარდ საქმე ბოლომდე მივიყვანოთ. გავათავისუფლოთ ყველა მძევალი, ქალები და ბავშვები. ჩვენი მისია შესრულდება. დავიხსნით ყველა გატაცებულს. გავანადგურებთ ტერორისტულ ორგანიზაციას, როგორც მიწის ზემოთ, ისე მიწის ქვეშ. უზრუნველყოფთ, რომ ღაზა აღარ იყოს ის, რაც აქამდე იყო. საფრთხე ისრაელისთვის. ძევლების პატიმრებზე გაცვლის შეთანხმების ფარგლებში ისრაელის ციხე კიდევ 30 მსჯავრდებულმა პალესტინელმა დატოვა. გათავისუფლებულ ბრალდებულებს ეგვიპტის გამშვებ პუნქტზე ოჯახის წევრები დახვდნენ. ჩვენი ადამიანების მსხვერპლი დღეს გამარჯვებით დაგვირგვინდა. ამ ემოციის გადმოცემა შეუძლებელია. ბოლო მომენტამდე არ ვიცოდი, რომ ციხეს ვტოვებდი. იმედი მაქვს, რომ ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი გაგრძელდება და ყველა პალესტინელი გმირი გათავისუფლდება.
ცეცხლის შეწყვეტის 6-დღიანი რეჟიმის პირობებში ტერორისტულმა ორგანიზაციამ ჯამში 91 მძევალი გაათავისუფლა. სანაცვლოდ ისრაელმა პენიტენციური დაწესებულებიდან 180 პალესტინელი გამოუშვა. პროცესს დადებითად აფასებს თურქეთის პრეზიდენტი, მაგრამ რეჯეპ ტაიპ ერდოღანი მკაცრად აკრიტიკებს ბენიამინ ნეთანიაჰუს. ნეთანიაჰუ, რომელმაც გასული საუკუნის უსასტიკესი დანაშაული ჩაიდინა, უკვე ჩაწერა საკუთარი სახელი ისტორიაში, როგორც ღაზას ჯალათმა. ეს შავი ლაქა არამხოლოდ ნეთანიაჰუსთვის, არამედ ყველასთვის, ვინც მას მხარს უჭერს, რაც შეეხება ჰუმანიტარულ პაუზას და ტყვეთა გაცვლას. ამას დადებით მოვლენად ვაფასებ და მადლობას ვუხდით ყველა მოძმე ქვეყანას, რომელმაც ამ პროცესში წვლილი შეიტანა. Am დროისთვის არსებული მონაცემები დღეს ისრაელის და ჰამასის შეთანხმების უკანასკნელი დღეა, თუმცა არ არის გამორიცხული მედიატორი ქვეყნების ჩართულობით. პროცესი კიდევ რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდეს, ისევე როგორც ეს ორი დღის წინ მოხდა. Კლასიკური მუსიკის ფესტივალი მე-17 და მე-18 საუკუნის საკრავები თბილისის ბაროკოს ფესტივალი დასკვნითი დღისთვის ემზადება, რომელიც ხვალ რუსთაველის თეატრში გაიმართება. სეზონის ბოლო კონცერტისთვის საქართველოში სპეციალურად ჩამოვიდა გერმანელი მევიოლინე ქრისტინე ბუში, რომელიც 9 წლის წინ ბაროკოს ფესტივალის პირველი სტუმარი იყო. თბილისში იმყოფებიან სხვა გერმანელი მუსიკოსებიც, მათ შორის ისინი, ვინც კარგად ფლობენ 5 საუკუნის წინანდელ ინსტრუმენტებზე დაკვრის ხელოვნებას. ამიერკავკასიაში ბაროკოს მუსიკის ერთადერთი ფესტივალი თბილისის სახელმწიფო კამერულმა ორკესტრმა 2015 წელს დააფუძნა და ის საქართველოს დედაქალაქში უკვე მე-9 ტარდება. ბაროკოს ეპოქა საქართველოში საუკუნეების შემდეგ კიდევ ერთხელ მუსიკით ცოცხლდება. მე-17, მე-18 საუკუნის საკრავებით და ავთენტიკური მანერით ჯადოსნური პოლიფონიას თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრი საქართველოს სიმფონიეტა გერმანელ სოლისტებთან ერთად ასრულებს. მუსიკოსები თბილისის ბაროკო ფესტივალის დასკვნითი კონცერტისთვის ემზადებიან. ფესტივალი უკვე მე-9 არის ბაროკოს ეპოქის მასპინძელი. სეზონის დახურვისთვის სამზადისი განსაკუთრებულია. წლის ბოლო კონცერტისთვის გერმანიიდან საქართველოში მევიოლინე ქრისტინე ბუში ჩამოვიდა. მუსიკოსი, რომელიც ბაროკოს ფესტივალის დაარსების დღეს პირველი სტუმარი იყო, ქართულ მსმენელთა შესახვედრად კვლავ ემზადება. ჩემთვის დიდი პატივი და სიამოვნებაა აქ ყოფნა. ძალიან მომწონს ორკესტრის მუსიკოსებთან მუშაობა. აღფრთოვანებული ვარ, როგორ ქმნიან ისინი მუსიკას შესაბამისი ინსტრუმენტებით. ჩვენ უკრავთ ბახს, პერსელს, ასევე ფრანგი კომპოზიტორის ჟან-მარი ლეკლერის არც თუ ისე ცნობილ მუსიკას. მოუთმენლად ველი ამ კონცერტს. საქართველოშია მუსიკოსი იორგ ჰალუბეკიც. ის ძველებურ კლავიშებიან საკრავზე კლავესინზე უკრავს. ინსტრუმენტს ბაროკოს ეპოქაში კარგად იცნობდნენ, ახლა კი ფორტეპიანოს წინაპრად მოიხსენიებენ. იორგ ჰალუბეკი მე-18 საუკუნის მუსიკალურ ინსტრუმენტზე ცნობილი კომპოზიტორების მუსიკას შეასრულებს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ თბილისში ბაროკოს ფესტივალის სტუმარი ვარ. ხვალ ბახის ორ კონცერტს შევასრულებ. ეს არის ორი კონცერტი, ორი ვიოლინოთი. ფიქრობ, რომ ეს მუსიკა ძალიან კომუნიკაბელური ხასიათისაა კამერული ორკესტრისთვის და იდეალურია ისეთი ორკესტრისთვის, როგორიც აქ თბილისშია, სადაც თითქმის ყველა მუსიკოსი სოლისტია. ეს არის მუსიკა, რომელიც უფრო ჰგავს მუსიკოსების საუბარს. ამიერკავკასიაში პირველი და ერთადერთი ბაროკოს მუსიკის ფესტივალი თბილისის სახელმწიფო კამერულმა ორკესტრმა დააფუძნა. საქართველოს სიმფონიეტა რიგით მე-9 ფესტივალზე მე-6 კონცერტს გამართავს. საღამოზე ლეკლერის, ტელემანის, ბახისა და პერსელის მუსიკა გაჟღერდება. საქართველოში ბევრი კარგი ფესტივალი ტარდება, თუმცა ჩვენი გამორჩეულია ზუსტად, რომ ბაროკოს ეპოქის მუსიკას და უფრო ძველს ვასრულებთ ავთენტურ ინსტრუმენტებზე. ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა არის. შესანიშნავი სოლისტები არიან, ორკესტრით საკმაოდ კარგად არის მომზადებული და ფიქრობ, რომ ყველასთვის ძალიან სასიამოვნო დაუვიწყარი კონცერტი იქნება. თბილისის ბაროკო ფესტივალი 2015 წელს საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით დაარსდა. ფესტივალი 10 ნოემბერს კონსერვატორიის დიდ დარბაზში გაიხსნა და ხვალ რუსთაველის ეროვნულ თეატრში დაიხურება. ასე იყო დღევანდელი დღე 29 ნოემბერი და კურიერი 9 საათზე. არჩეთ რუსთავი 2-ზე კვირის მთავარ პოლიტიკურ თემებზე რამდენიმე წუთში თავის სტუმრებს ერთად ილო შუბლაძე ღამის კურიერში განაგრძობ საუბარს. ჩვენ კი დღეს ამ თვას ვფლობთ მუშაობას და ხვალამდე გემჟდობით ნახვამდის. ნახვამდის.